საქართველოს პრეზიდენტი და საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტ ჯეი-დი ვენსს და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს მარკო რუბიოს შეხვდნენ. საუბრისას განსაკუთრებული აქცენტი ორი ქვეყნის საერთო ღირებულებებზე გაკეთდა. მიხეილ ყაველაშვილი და მაკა ბოჭორიშვილი საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტის მასპინძლობით გამართულ მიღებას დაესწრნენ და სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებს შეხვდნენ. საქართველოს პრეზიდენტი ასევე დაესწრება ზამთრის 25-ე ოლიმპიური თამაშების გახსნის ცერემონიაზე დამსწრე უცხო სახელმწიფოების მეთაურების პატივსაცემად იტალიის პრეზიდენტის სახელით გამართულ ვახშამს. გახსნის ცერემონიის ფარგლებში იმართება არაერთი ღონისძიება, რომელშიც მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა ქვეყნების მაღალი დონის დელეგაციები. საქართველოს დელეგაციას ხელმძღვანელობს საქართველოს პრეზიდენტი. ჩვენ გახსნის ცერემონიის ფარგლებში გამართული ღონისძიებისას შესაძლებლობა გვქონდა შევხვედროდით სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებს, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტს, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს და გვქონდა შესაძლებლობა გავსაუბრებოდით მათ ისევე როგორც სხვა ლიდერებს.